ლეიბორისტები გლეხებისთვის იჯარით გადაცემული მიწების საკუთრებაში გადაცემას ითხოვენ. კახა ძაგანია ხელისუფლებას მოუწოდებს ზაფხულის განმავლობაში მოსახლეობას უსასყიდლოდ დაურეგისტრირონ მათ სარგებლობაში არსებული მიწის ნაკვეთები. ძაგანიას მტკიცებით ხელისუფლების წარმომადგენლებმა მიწები მიითვისეს და ახლა უკვე დაძვირებული ნაკვეთების ყიდვა გლეხებისთვის შეუძლებელია. კახა ძაგანია მოსახლეობას მოუწოდებს წინააღმდეგ შემთხვევაში არჩევნებში მონაწილეობა არ მიიღონ. ამ ხელისუფლებაში დღესაც რომ ჩახვიდეთ წინადადებას ვაძლევთ ხელისუფლებას ზაფხულის განმავლობაშივე უსასყიდლოდ დაურეგისტრირონ მოსახლეობას რეფორმის შედეგად გადაცემული გაუფორმებელი მიწის ნაკვეთები წინააღმდეგ შემთხვევაში გლეხებს მოუწოდებთ მონაწილეობა არ მიიღონ